Weihnachten, შობა. Das Weihnachten. აქვს das არტიკლი, მაგრამ ძირითადად გამოიყენება არტიკლის გარეშე. Wir sprechen über Weihnachtsbräuche in Deutschland. ჩვენ ვსაუბრობთ საშობაო წეს-ჩვეულებებზე გერმანიაში. Sprechen, საუბარი. Sprechen über, რაღაცაზე საუბარი. Der Weihnachtsbrauch, საშობაო წეს-ჩვეულება. Die Weihnachtsbräuche, საშობაო წეს-ჩვეულებები. Weihnachten ist in Deutschland das wichtigste Fest. შობა არის გერმანიაში უმნიშვნელოვანესი დღესასწაული. Wichtig, მნიშვნელოვანი. Wichtigste, უმნიშვნელოვანესი, ანუ აღმატებით ხარისხში. Das Fest, დღესასწაული. Der Advent ist die Vorbereitungszeit auf Weihnachten und dauert vier Wochen. ადვენთი არის წინასაშობაო მოსამზადებელი პერიოდი და გრძელდება ოთხი კვირა. 25 დეკემბერს არის შობა. 25 დეკემბრამდე ოთხ კვირას უწოდებენ ადვენტს. ადვენთი მოიცავს ოთხ კვირადღეს და იწყება სწორედ კვირას. თვალსაჩინოებისთვის კალენდარს რომ შეხედოთ, იწყება 1 დეკემბერს, გრძელდება 24 დეკემბრის საღამომდე. 24 დეკემბერს საღამოს უკვე შემოდის შობა. ანუ ადვენთი მოიცავს 24 დღეს. Die Vorbereitungszeit მოსამზადებელი დრო. Die Zeit დრო. Die Vorbereitung მომზადება, სამზადისი. Die Vorbereitungszeit მოსამზადებელი დრო. Dauert არის ზმნა dauernis ფორმა, რომელიც ნიშნავს გაგრძელებას, გრძელდება. Die Woche კვირა, die Wochen კვირები. Der Adventskalender წინა საშობაო კალენდარი. Der Kalender კალენდარი. Der Adventskalender წინა საშობაო კალენდარი. ანუ 25 დეკემბრის წინა ოთხი კვირის კალენდარი. ზოგი ამ კალენდარს მაღაზიაში ყიდულობს მზასახით, ხოლო ზოგი სახლში აკეთებს თვითონ. ყველაზე მარტივად ეს კალენდარი შეგიძლიათ გააკეთოთ შემდეგნაირად. შეგიძლიათ აიღოთ 24 ცალი პატარა ტომარა, რომლებიც აუცილებლად უნდა დანომროთ 1-დან 24-ის ჩათვლით. ყველა ტომარაში სიმბოლურად უნდა იყოს მოთავსებული რაღაც, მაგალითად შოკოლადი, ან თუ სახლში პატარა ბავშვია და მისთვის აკეთებთ და არ გინდათ რომ მთელი 24 დღის განმავლობაში ყოველ დღე შოკოლადი მიერთვა, შეგეძლიათ ჩადოთ პატარა სათამაშო, მაგალითად ლოგოს ნაწილები, რომლებსაც ბოლოს დააკავშირებს ერთმანეთთან. მთავარი პრინციპი არის ის, რომ ამ ოთხი კვირის განმავლობაში ყოველ დღე უნდა გაიხსნას თითო რაღაც. ეს ტომრები შეგიძლიათ მარტივად დაალაგოთ თაროზე და კალენდარი მზად არის. Der Adventskranz საშობაო გვირგვინი. Der Kranz გვირგვინი. Der Adventskranz საშობაო გვირგვინი. Der Adventskranz hat vier Kerzen für die vier Sonntage. საშობაო გვირგვინს აქვს ოთხი სანთელი ოთხი კვირა დღისთვის. Die Kerze სანთელი. Die Kerzen სანთლები. Der Sonntag კვირა დღე. Die Sonntage კვირა დღეები. Für die vier Sonntage ოთხი კვირა დღისთვის. ყველაზე მარტივად საშობაო გვირგვინს აკეთებენ შემდეგნაირად. ნაძვის ტოტებს ალაგებენ გვირგვინის ფორმით და დებენ ოთხ ცალ სანთელს. შეგიძლიათ ნაძვის ტოტები საერთოდ არ გამოიყენოთ და სხვანაირი დეკორაცია აწყოთ, მთავარია იყოს ოთხი ცალი სანთელი. მთავარი პრინციპი არის ის, რომ ამ ადვენტის პერიოდში ხომ არის ოთხი კვირა დღე და ყოველ კვირა დღეს უნდა აინთოს თითო სანთელი. ანუ 1 დეკემბერს აინთება პირველი სანთელი, 8 დეკემბერს, ანუ მეორე კვირა დღეს აინთება მეორე სანთელი, 15 დეკემბერს მესამე კვირა დღეს აინთება მესამე სანთელი, ხოლო 22 დეკემბერს მეოთხე კვირა დღეს აინთება მეოთხე სანთელი. Eine Kerze anzünden სანთლის ანთება, anzünden ანთება, მოკიდება. Ich zünde die Kerze mit dem Feuerzeug an. მე ვანთებ სანთელს სანთებელით. Anzünden არის თავსართმოცილებადი ზმნა, რის გამოც an გადავიდა წინადადების ბოლოში. თავსართმოცილებად ზმნებზე, რა თქმა უნდა, ვრცლად ვისაუბრებთ სხვა გაკვეთილში. Das Feuerzeug სანთებელა. Mit dem Feuerzeug სანთებელით. Ich zünde die Kerze mit dem Streichholz an. მე ვანთებ სანთელს ასანთით. Das Streichholz ასანთი. Mit dem Streichholz ასანთით. Vor Weihnachten schmücken wir den Tannenbaum. შობისთვის ვრთავთ ჩვენ ნაძვის ხეს. Schmücken მორთვა, მოკაზმვა. Der Tannenbaum ნაძვის ხე. Der Tannenbaum ნაძვის ხე მოურთავ მდგომარეობაში, ანუ როგორც ბუნებაშია. Die Tanne ნაძვი. Der Baum ხე. Der Tannenbaum ნაძვის ხე. Der Weihnachtsbaum საშობაო ნაძვის ხე, ანუ ნაძვის ხე მორთულ მდგომარეობაში. Echter Tannenbaum ნამდვილი ნაძვის ხე, ბუნებრივი ნაძვის ხე, ანუ ნაძვის ხე, რომელიც ბუნებაშია. Echt ნამდვილი, ჭეშმარიტი. Eine Kunsttanne ხელოვნური ნაძვი. Also Tannenbaum aus Plastik. ანუ პლასმასის ნაძვის ხე. Das Plastik პლასმასი. Aus Plastik პლასმასის, პლასმასისგან დამზადებული. Der Weihnachtsbaum საშობაო ნაძვის ხე. ასე უწოდებენ ჩრდილოეთ გერმანიაში, in Norddeutschland. Der Christbaum საშობაო ნაძვის ხე. ასე უწოდებენ სამხრეთ გერმანიაში, in Süddeutschland. Wir wickeln eine Lichterkette um den Tannenbaum. ჩვენ შემოვახვევთ ნათურების ჯაჭვს ნაძვის ხეს ირგვლივ. Wickeln შემოხვევა. Die Lichterkette ნათურების ჯაჭვი. Das Licht განათება. Die Kette ჯაჭვი, რიგი, თანმიმდევრულობა, ასევე ნიშნავს ყელსაბამს. Die Lichterkette ნათურების ჯაჭვი. თუ მოგწონთ ვიდეო გაკვეთილები, subscribe, გამოიწერეთ YouTube არხი, ისწავლე გერმანული შენით Deutsch selbst lernen, რომ არ გამოგრჩეთ მომდევნო გაკვეთილები. Wir hängen Weihnachtskugeln an den Zweigspitzen auf. ჩვენ ვკიდებთ ნაძვის ხის მრგვალ სათამაშოებს ტოტების წვეროებზე. Aufhängen ჩამოკიდება, დაკიდება, თავსათმორცილებად ისმნა და ამიტომ auf გადავიდა წინადადების ბოლოში. Die Weihnachtskugel ნაძვის ხის მრგვალი სათამაშო. Die Zweigspitze ტოტის წვერი. An den Zweigspitzen ტოტების წვეროებზე. Und verteilen wir sie gleichmäßig am Tannenbaum. და ჩვენ ვანაწილებთ მათ თანაბრად ნაძვის ხეზე. Verteilen განაწილება, გაყოფა. Gleichmäßig თანაბარი, თანაზომიერი. Am Tannenbaum ნაძვის ხეზე. გერმანელები ხშირად თავიანთი სახლების წინ არსებულ ცოცხალ ნაძვებსაც რთავენ ხოლმე ნაძვის ხის სათამაშოებით. Da oben ist ein Stern. იქ მაღლა არის ვარსკვლავი. Oben ზემოთ, ზევით, მაღლა. Der Stern ვარსკვლავი. Die Kinder bringen die Lichter an. ბავშვები რთავენ განათებას, ანთებენ ნათურებს. Das Kind ბავშვი, die Kinder ბავშვები. Anbringen ჩართვა, თავსართმოცილებად იზმნა და ამიტომ an გადავიდა წინადადების ბოლოში. Die Lichter anbringen განათების ჩართვა, ნათურების ანთება. Der Nussknacker სათამაშო კაკლის სატეხად. ეს არის ხისგან დამზადებული სათამაშო, რომელიც გამოიყენება ასევე კაკლის სატეხად. აქვს დიდი ყბები და სწორედ ამ ყბების საშუალებით ხდება კაკლის გატეხვა. საშობაოდ ხშირად ბავშვებს საჩუქრებადაც ჩუქნიან. Knacken გატეხვა, დამტვრევა. Die Nuss კაკალი, თხილი, ანუ ორივე მოიაზრება. Die Haselnuss თხილი. Die Walnuss კაკალი. Und etwas ganz, ganz Wichtiges და რაღაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. Etwas რაღაც ganz ძალიან wichtig მნიშვნელოვანი. Der Weihnachtsmann თოვლის ბაბუ. Der Mann კაცი. Der Weihnachtsmann თოვლის ბაბუა. Der Weihnachtsmann bringt die Geschenke. თოვლის ბაბუს მოაქვს საჩუქრები. Bringen მოტანა, მიტანა. Das Geschenk საჩუქარი. საჩუქრები. Wir brauchen ganz viel Schnee, einen Schneemann zu bauen. Der Schnee თოვლი. Der Schneemann თოვლისგან გაკეთებული თოვლის ბაბუ. Bauen აშენება. Einen Schneemann zu bauen თოვლის ბაბუის გასაკეთებლად. Die Weihnachtsdekoration საშობაო დეკორაცია. ერთი ძირითადი ნაძვის ხე, რა თქმა უნდა, სახლის ყველა ნაწილში ვერ დაიდგმება და იმისთვის, რომ მთელ სახლში საშობაო განწყობა იგრძნობოდეს, იყენებენ მცირე ზომის საშობაო დეკორაციებს. Manche Leute machen selber Weihnachtsdekoration. ნაწილი ადამიანებისა თავად აკეთებენ საშობაო დეკორაციას. Die Leute ხალხი. Manche Leute ზოგიერთი. Machen კეთება. Selber თვითონ. განსაკუთრებით, როდესაც ბავშვები არიან სახლში, ბავშვებთან ერთად აკეთებენ საშობაო დეკორაციებს და ამით ბავშვები. უფრო მეტად შეგრძნობენ შობის დღესასწაულს და თან ხალისიან და პროდუქტიულად ატარებენ დროს. ზოგადად ბავშვების ჩართულობას ნებისმიერ საქმეში და ბავშვებთან ერთად აქტივობებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ გერმანიაში. ეს კონკრეტული ხელნაკეთი დეკორაციები, რომლებიც გაკვეთილში მაქვს გამოყენებული, ეკუთვნის ქალბატონ ნანა ქამუშაძეს, რადგან ჩვენ ახლო ნათესავები ვართ და ვიცოდი, რომ მას ეს ჰობი ჰქონდა, ავიღე მისგან ნებართვა, რომ გამომეყენებინა მისი ნამუშევრების ფოტოები და დიდ მადლობას ვუხდი, რომ დამთანხმდა, რადგან აპლიკაციაში, რომელსაც გაკვეთილის მონტაჟისთვის ვიყენებ, რა თქმა უნდა, ხელნაკეთ ნამუშევრებს ვერ ვნახავდი. მათთვის, ვისაც ქალბატონი ნანას სხვა არასაშობაო თემატიკაზე შექმნილი ნამუშევრების ნახვა დაინტერესებს, კომენტარებში დავდებ ლინკს, სადაც მისი სხვა ნამუშევრების ნახვა შეგეძლებათ. მოკლედ ვიტყვი, რა შეიძლება დაგჭირდეთ იმ შემთხვევაში, თუ საშობაო დეკორაციის თვითონ გაკეთებას გადაწყვეტთ. Unterschiedliche Dekoelemente. სხვადასხვა დეკორაციული ელემენტი. Unterschiedlich სხვადასხვანაირი. Der Tannenzweig ნაძვის ტოტი. Der Zapfen გირჩი. Die Weihnachtskugel ნაძვის ხის მრგვალი სათამაშო. Und so weiter და ასე შემდეგ. Die Baumscheibe ხის გადანაჭერი ფირფიტა. Der Metallring oder der Holzring მეტალის რგოლი ან ხის რგოლი. Heißklebepistole ცხელი წებოს პისტოლეტი. Der Glühwein. გლუვაინი ეს არის ცხელი ღვინო, რომელსაც შობას მიირთმევენ, ანუ შობასთან ასოცირდება ეს სასმელი. Glühen გაცხელება, გავარვარება. Der Wein ღვინო. Weihnachtssüßigkeiten საშობაო ტკბილეულობები. Plätzchen საშობაო ორცხობილა. საშობაო ორცხობილებს, როგორც წესი, ყველა აკეთებს სახლში. თუ ბავშვები არიან სახლში, მაშინ ცომის მასას ამზადებენ უფროსები, ხოლო ბავშვებთან ერთად ხდება შემდეგ გაბრტყელება, სხვადასხვა ფორმებით ამოჭრა და გამოცხობის შემდეგ შესაბამისად მორთვა, გაფორმება. Der Stollen საშობაო ნამცხვარი, მოგრძო ფორმის, ქიშმიშით და ნუშით. Der Zimtstern ვარსკვლავის ფორმის საშობაო ორცხობილა დარიჩინით. Der Zimt დარიჩინი. Der Weihnachtsmarkt საშობაო ბაზრობა. Der Markt ბაზარი. Dort kaufen die Leute leckeren Glühwein. იქ ყიდულობენ გემრიელ საშობაო ღვინოს. Kaufen ყიდვა, lecker გემრიელი. Gebrannte Mandeln შემწვარ ნუშს. Brennen წვა, დაწვა. Die Mandel ნუში. Und traditionelle Weihnachtsplätzchen და ტრადიციულ საშობაო ორცხობილებს. Traditionell ტრადიციული. Das Weihnachtsplätzchen საშობაო ორცხობილა. Wie Zimtsterne und so weiter. როგორიცაა ვარსკვლავისებური საშობაო ორცხობილები დარიჩინით და ასე შემდეგ. Wie როგორც მაგალითად. Das Weihnachtsgeschenk საშობაო საჩუქარი. Ein Geschenk verpacken საჩუქრის შეფუთვა. Das Geschenk საჩუქარი. Verpacken შეფუთვა. გერმანიაში, როგორც წესი, შეუფუთავ საჩუქარს არ ჩუქნიან. თითქმის ყველას აქვს სახლში შესაფუთი საშუალებები და უმეტესობა თავად ფუთავს. Das Geschenkpapier საჩუქრის შესაფუთი ქაღალდი. Das Papier ქაღალდი. Das Klebeband სკოჩი. Die Schere მაკრატელი. Das Geschenkband საჩუქრის შესაფუთი ლენტი. Das Band ლენტი. Die Weihnachtskarte საშობაო მისალოცი ბარათი. როგორც წესი, გერმანიაში საჩუქარს არ ჩუქნიან თუ არ დაურთეს მისალოცი ბარათი, ანუ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისალოცი ბარათები. Der Gutschein ვაუჩერი. Das Geld ფული. Der Umschlag კონვერტი. მისალოცი ბარათი შეიძლება ერთვოდეს შეფუთულ საჩუქარს, ან მისალოც ბარათში იყოს მაგალითად ვაუჩერი და ასე იყოს კონვერტში მოთავსებული და ის იყოს საჩუქარი, ან მისალოც ბარათში იყოს პირდაპირ ფული, ასე იყოს მოთავსებული კონვერტში და ეს იყოს საჩუქარი. 24. Dezember, der Heiligabend, der Dezember, დეკემბერი. 24 დეკემბერს საღამოს შემოდის შობა და 24 დეკემბრის საღამოს უწოდებენ Heiligabends. Heilig წმინდა. Der Abend საღამო. Der Heiligabend შობის წინა საღამო. Ein festliches Abendessen. სადღესასწაულო ვახშამი. Festlich სადღესასწაულო, საზეიმო. Das Abendessen ვახშამი. Das Essen საჭმელი. Der Abend საღამო. Das Abendessen ვახშამი. როგორც წესი, შობას ოჯახის წევრების გარემოცვაში ხვდებიან და 24 დეკემბრის საღამოს იმართება საზეიმო ვახშამი. Der Gänsebraten შემწვარი ბატი. Der Karpfen კობრი, თევზის სახეობა. როგორც წესი, საზეიმო ვახშამზე აქვთ ხოლმე შემწვარი ბატი ან თევზი, კობრი. საზეიმო ვახშმის შემდეგ ხსნიან საჩუქრებს. Die Bescherung ნიშნავს ერთმანეთის დასაჩუქრებას, საჩუქრების გაცვლას. Ein Geschenk auspacken საჩუქრის გახსნა. Auspacken შეფუთulis გახსნა. 25 დეკემბერს არის შობა. 26. Dezember ist auch Feiertag. 26 დეკემბერი არის ასევე დასვენების დღე. Der Feiertag დასვენების დღე. დღესასწაული, უქმე. Frohe Weihnachten ბედნიერი შობა. Froh გახარებული, კმაყოფილი. ან fröhliche Weihnachten რომელიც გნებავთ. Besinnliche Weihnachten. Besinnlich ნიშნავს მშვიდი, წყნარი, დასამახსოვრებელი. Schöne Feiertage. მშვენიერი დღესასწაულები, დასვენების დღეები, რადგან შობას უქმეებია. რას უსურვებთ შობა ახალ წელს? Gesundheit ჯანმრთელობა. Glück und Lebensfreude. Das Glück ბედნიერება, იღბალი, წარმატება. Die Lebensfreude სიხალისე, სიცოცხლის სიყვარული. Zufriedenheit კმაყოფილება. Liebe სიყვარული. Entspannung მოდუნება, განტვირთვა. 27 დეკემბრიდან შობა უკვე ჩავლილად ითვლება და როდესაც ვინმეს შეხვდებით, უნდა უთხრათ შემდეგნაირად. Ich hoffe, du hattest ein schönes Weihnachtsfest. ვიმედოვნებ, მშვენიერი შობის დღესასწაული გქონდა. Hoffen იმედის ქონა, იმედოვნება, ვიმედოვნებ. Hattest არის ზმნა, ქონა, ყოლა, haben-ის წარსულის ფორმა. ან შეგიძლიათ უთხრათ Ich hoffe, du hattest schöne Feiertage. ვიმედოვნებ, რომ მშვენიერი სადღესასწაულო დღეები გქონდა. Einen guten Rutsch ins neue Jahr. Der Rutsch სრიალი. Neu ახალი. Das Jahr წელი. ანუ ეს ნიშნავს, რომ სირთულეების, დაბრკოლებების გარეშე დაგეწყოს ახალი წელი. Also, einen guten Anfang des neuen Jahres. ანუ ახალი წლის კარგი დასაწყისი. Der Anfang დასაწყისი. Des neuen Jahres ახალი წლის. 31 დეკემბერს უწოდებენ სილვესტერს, სილვესთა. 31 დეკემბერს უმეტესად ატარებენ მეგობრების გარემოცვაში, საჩუქრებს აღარ ხსნიან, რადგან საჩუქრები უკვე შობას გახსნეს. Frohes neues Jahr, ბედნიერი ახალი წელი. Das Feuerwerk, ფეიერვერკი. So, das war's. ასე, სულ ეს იყო. Wörter, სიტყვები. Das Weihnachten, შობა. Der Weihnachtsbrauch, die Weihnachtsbräuche, საშობაო წეს-ჩვეულება. Wichtig, მნიშვნელოვანი. Das Fest, die Feste, ზეიმი, დღესასწაული. Der Advent, წინასაშობაო ოთხი კვირა. Die Vorbereitungszeit, die Vorbereitungszeiten, მოსამზადებელი დრო. Die Vorbereitung, die Vorbereitungen, მომზადება, სამზადისი. Die Zeit, die Zeiten, დრო. Dauern, გაგრძელება, გრძელდება. Die Woche, die Wochen, კვირა, შვიდი დღე. Der Adventskalender, წინა საშობაო კალენდარი. Der Kalender, die Kalender, კალენდარი. Der Adventskranz, die Adventskränze, საშობაო გვირგვინი. Der Kranz, die Kränze, გვირგვინი, წრე, ჯგუფი. Die Kerze, die Kerzen, სანთელი. Der Sonntag, die Sonntage, კვირა დღე. Anzünden, ანთება, დანთება, მოკიდება, ასანთის. Das Feuerzeug, die Feuerzeuge, სანთებელა. Das Streichholz, die Streichhölzer, ასანთი. Schmücken, მორთვა, მოკასმვა. Der Tannenbaum, die Tannenbäume, ნაძვის ხე. Die Tanne, die Tannen, ნაძვი. Der Baum, die Bäume, ხე. Der Weihnachtsbaum, Die Weihnachtsbäume. საშობაო ნაძვის ხე, ანუ ნაძვის ხე მორთულ მდგომარეობაში. Echt, ნამდვილი, ჭეშმარიტი. Die Kunsttanne, die Kunsttannen, ხელოვნური ნაძვი. Das Plastik, პლასმასი. Der Christbaum, die Christbäume, საშობაო ნაძვის ხე, ანუ ნაძვის ხე მორთულ მდგომარეობაში. Wickeln, შემოხვევა. Die Lichterkette, die Lichterketten, ნათურების ჯაჭვი. Das Licht, die Lichter, განათება. Die Kette, die Ketten, ყელსაბამი, ჯაჭვი, რიგი, თანმიმდევრულობა, მწკრივი, წყება. Aufhängen, ჩამოკიდება, დაკიდება. Die Weihnachtskugel, die Weihnachtskugeln, საშობაო ნაძვის ხის მრგვალი სათამაშო. Die Kugel, die Kugeln, სფერო, პატარა ზომის ბურთი. Die Zweigspitze, die Zweigspitzen, ტოტის წვერი. Der Zweig, die Zweige, ტოტი, ხის. Die Spitze, die Spitzen, წვეტი, წვერი. Verteilen, განაწილება, გაყოფა, დარიგება. Gleichmäßig, თანაბარი, თანაზომიერი. Oben, ზევით, ზემოთ, მაღლა. Der Stern, die Sterne, ვარსკვლავი. Der Nussknacker, die Nussknacker, სათამაშო კაკლის სატეხად. Die Nuss, die Nüsse, კაკალი, თხილი. Die Haselnuss, die Haselnüsse, თხილი. Die Walnuss, die Walnüsse, კაკალი. Knacken, გატეხვა, დამტვრევა, კნატუნი. Ganz, ძალიან. Der Weihnachtsmann, die Weihnachtsmänner, თოვლის ბაბუ. Bringen, მოტანა, მიტანა, მოყვანა, მიყვანა. Das Geschenk, die Geschenke, საჩუქარი. Der Schnee, თოვლი. Der Schneemann, die Schneemänner, თოვლისგან გაკეთებული თოვლის ბაბუ. Bauen, აშენება. Die Weihnachtsdekoration, die Weihnachtsdekorationen, საშობაო დეკორაცია. Manche Leute, ზოგიერთი. Leute, ხალხი, მრავლობითის ფორმაა. Machen, კეთება. Selber, თვითონ. Unterschiedlich, სხვადასხვანაირი. Der Tannenzweig, die Tannenzweige, ნაძვის ტოტი. Der Zapfen, die Zapfen, გირჩი. Die Baumscheibe, die Baumscheiben, ხის გადანაჭერი ფირფიტა. Der Metallring, die Metallringe, მეტალის რგოლი. Der Holzring, die Holzringe, ხის რგოლი. Die Heißklebepistole, die Heißklebepistolen, ცხელი წებოს პისტოლეტი. Der Glühwein, die Glühweine, ცხელი ღვინო, საშობაო სასმელი. Glühen, გაცხელება, გავარვარება. Der Wein, die Weine, ღვინო. Die Weihnachtssüßigkeit, die Weihnachtssüßigkeiten, საშობაო ტკბილეული. Die Süßigkeit, die Süßigkeiten, ტკბილეული. Das Plätzchen, die Plätzchen, საშობაო ორცხობილა. Der Stollen, die Stollen, საშობაო ნამცხვარი მოგრძო ფორმის, ქიშმიშით და ნუშით. Der Zimtstern, die Zimtsterne, ვარსკვლავის ფორმის საშობაო ორცხობილა დარიჩინით. Der Zimt, die Zimte, დარიჩინი. Der Weihnachtsmarkt, die Weihnachtsmärkte, საშობაო ბაზარი. Der Markt, die Märkte, ბაზარი. ლექა, გემრიელი. Brennen, წვა, დაწვა. Die Mandel, die Mandeln, ნუში. Traditionell, ტრადიციული. Das Weihnachtsplätzchen, საშობაო ორცხობილა. Wie, როგორ, როგორც მაგალითად. Das Weihnachtsgeschenk, die Weihnachtsgeschenke, საშობაო საჩუქარი. Verpacken, შეფუთვა. Das Geschenkpapier, die Geschenkpapier, საჩუქრის შესაფუთი ქაღალდი. Das Papier, die Papier, ქაღალდი. Das Klebeband, die Klebebänder, სკოჩი. Die Schere, die Scheren, მაკრატელი. Das Geschenkband, die Geschenkbänder, საჩუქრის შესაფუთი ლენტი. Das Band, die Bänder, ლენტი. Die Weihnachtskarte, die Weihnachtskarten, შობის მისალოცი ბარათი. Der Umschlag, die Umschläge, კონვერტი. Der Gutschein, die Gutscheine, ვაუჩერი. Das Geld, die Gelder, ფული. Froh, კმაყოფილი, გახარებული. Glücklich, ბედნიერი. Neu, ახალი. Das Jahr, die Jahre, წელი. Der Dezember, die Dezember, დეკემბერი. Der Heiligabend, die Heiligabende, შობის წინასაღამო. Heilig, წმინდა. Der Abend, die Abende, საღამო. Festlich, საზეიმო, სადღესასწაულო. Das Abendessen, die Abendessen, ვახშამი. Das Essen, die Essen, საჭმელი, კერძი. Essen, ჭამა, ზმნა, როდესაც პატარა ასოთი წერია. Der Gänsebraten, die Gänsebraten, შემწვარი ბატი. Die Gans, die Gänse, ბატი. Braten, შეწვა, შებრაწვა. Der Karpfen, die Karpfen, კობრი, თევზის სახეობა. Die Bescherung, die Bescherungen, ერთმანეთის დასაჩუქრება, საჩუქრების გაცვლა. Auspacken, შეფუთulis გახსნა, ბარგის ამოლაგება. Der Feiertag, die Feiertage, დღესასწაული, დასვენების დღე, უქმე. Fröhlich, კმაყოფილი, მხიარული, ხალისიანი. Besinnlich, მშვიდი, წყნარი, დასამახსოვრებელი. Die Gesundheit, die Gesundheiten, ჯანმრთელობა. Das Glück, die Glücke, ბედნიერება, იღბალი, წარმატება. Die Lebensfreude, die Lebensfreuden, სიხალისე, სიცოცხლის სიყვარული. Die Zufriedenheit, die Zufriedenheiten, კმაყოფილება. Die Liebe, die Lieben, სიყვარული. Die Entspannung, die Entspannungen, მოდუნება, განტვირთვა. Hoffen, იმედის ქონა, იმედოვნება, ვიმედოვნებ. Das Weihnachtsfest, die Weihnachtsfeste, შობის დღესასწაული. Der Rutsch, die Rutsche, სრიალი. Der Anfang, die Anfänge, დასაწყისი. Das Silvester, die Silvester, 31 დეკემბერი, წლის ბოლო დღე. Das Feuerwerk, die Feuerwerke, ფეიერვერკი. Das war's. სულ ეს იყო.